ახალციხის ფსიქო ფიზიკური სარეაბილიტაციო ცენტრი გთავაზობთ. ფიტნეს მომსახურება, აერობიკა, ხერხემლის და სახსრების პათოლოგიების კლასიკური და აღმოსავლური მედიცინით მკურნალობა. გვეწვიეთ ახალციხე, რუსთაველის 59. საშინელებაა დიქტატურის ნიშნებია, როდესაც ხედავთ ჩვენ ზეწოლას მედიაზე, რაც უნდა ამტკიცოს ხელისუფლებამ, რომ მას არანაირი ხელი არ ურევია ამაში. აბსოლუტურად არსებობს ლეგიტიმური ეჭვი. შესაძლებელია ეს იყოს სასამართლო გადაწყვეტილება ან სხვა რა, მსგავსი კანონიერად დამზადებული ქმედებები, მაგრამ არსებობს კითხვა, რატომ მაშინ როდესაც ამ ყველაფერს წინ უძღოდა არაერთი მართველი პარტიის წარმომადგენლის განცხადებები რუსთავი 2-ის წინააღმდეგ. ძალიან ცუდი ფაქტია, რასაც ჩვენი მთავრობა აკეთებს და ჯობია გონს მოეკვლა. მეტის ხმა აღარ არის საჭირო. იზღუდება რა თქმა უნდა, მართლის მთქმელი ეს ოდიდგანვე იყო, რომ მართლის მთქმელს ცხენი შეკაზმული უნდა ყავდესო და ეხლა ცეგრე. რაც შეეხება რუსთავი 2-ს, თვლი რომ ნამდვილად იზღუდება მათი სიტყვის თავისუფლება და ეს გამოიხატება იმ მოვლენებში, რასაც დღეს ჩვენ ხედავთ. და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ესეთ ფაქტები აღარ მოხდეს და სიტყვის თავისუფლება იყოს ქვეყანაში, რომელსაც დემოკრატიული ქვეყანა ქვია. მე ვფიქრობ, რომ არ უნდა დაიქროს რუსთავი 2. ეს არაფერი თან, იმიტომ რომ სიმართლეს აფარაკობენ მარტო ყველაფერი. რუსთავი 2 ერთ-ერთი კარგი გადაცემაა და მეტი რა გითხრათ, ყვილაც შეზღუდეს და რაღაცების გადასახადს უწესებენ. რუსთავი 2-მა რომ გადააჭარბა ყველაფერს, ეს საერთოდ ყველას ესმის. მაგრამ ისე რომ დაადოთ, დააყადაღო, ესეც არ შეიძლება. ხო სანამ არ გაერკვა მანამდე ვერაფერს ვერ ვიტყვით.